გავზარდეთ და გახდა დღეს ჩამოყალიბებული ქართული გარმონები, შემატევადი საქმეა და თანდათან უკვე რომ შევისწავლე, შევისწავლე და დღეს უკვე ვარ პროფესიონალი. დღეს უკვე გარმონის ვიწებ, არაფერზე გარეთ არ გამდივარ, ყველაფერი ჩემი მაქვს, ყველას კონკურს ვაკეთებ, ხმებს თვითონ ვაკეთებ, რაც არის ყველაფერს ჩემი ვაკეთებ, ნოლიდან დავიწყებ, დავამთავრებ და ჩავამარებ. გარმონის აწყობაში ყველა დეტალი ერთნაირად მნიშვნელოვანია. როცა ხმის დაჭედვის ჯერი დგება ოსტატი, თითოეულ ნოტს დიდი პასუხისმგებლობით ეკიდება და ბგერები ხანგრძლივი შრომის შედეგად გამოხავს. ხმებს ვაკეთებდით რუსეთში ადრე, კონკურს ვაკეთებდით აქ, კეთებოდა კონკურს, შევკერავდი, დავამზადებდით და ხმების ზაკავს მიჩვენდით რუსეთში. ახლა რომ ჩაიკეტა გზები და რუსეთთან ახლოს აღარ ვაკავშირი, იმის მერე უკვე იძულებული გავხდი და ვაკეთებ თვითონ ხმებსაც. ხმებსაც დავამზადებ, მერე დავიწყებ ხმების დაჭედა, ხმებსაც დავჭედა, ჩავალაგებ და ყველაფერი არის სულ ჩემი ხელით დამუშავარი. გარმონები კეთდება აზერბაიჯანში, ჩეჩნეთში რაღაც არის, მაგრამ იქ სხვა სტილი აქვს, უკვე სხვა და ეს არის ქართული დახვეწული ინსტრუმენტია. ნების ოსტატ სურს ცოდნა მომავალთაობასაც გადასცეს, თუმცა დიდი ხანია ამ ხელობით თითქმის აღარავინ ინტერესდება. ავთანდილ თავართქილაძე თვლის, რომ ეს საქმიანობა როგორც პროფესია არ უნდა მოკვდეს, ამიტომ თელ თავის გამოცდილებას შვილიშვილს უზიარებს. მე მინდა რომ ჩემმა შვილიშვილმა ისწავლოს. მან დღეს მუშაობს ყველაფერ, ჩემ გვერდში დაგდება თავიდან ბოლომდე. შეუძლია რომ გარმონი გააკეთოს. ახალგაზრდობა დაკლებათ ეტარება. მამას უნდა ნების ხოა. ყველაზე დიდ ცოდნას და მერე ნების ხოა, რომ იქ მისული არ დაანებო თავი და გააგრძელო. მეგონი ქართული მუსიკა არასოდეს მოკდება და გაგრძელდება. ეს არის ორკესტრი. ასკაციანი ორკესტრია ერთი გარმონი. ეს ხელობა არის ქართული გარმონი არის მუსიკალური ინსტრუმენტების მეფე. მე ასე ვიტყოდი და ასე ამბობდა ანზორ ექრომაიშვილიც ხშირად. გარმონზე დაკვრა მისი ჰობია. სასიამოვნო საქმიანობით გადაღლილი ოსტატი თავისავე შექმნილ ინსტრუმენტზე ხშირად უკრავს და ამჯერად სპეციალურად იმედის მაყურებლისთვის ერთ მუსიკალურ ნომერს ასრულებს. ძალიან დიდი მადლობა ია ავაზაშვილს ამ ადამიანის გაცნობისთვის და ყოველთვის მინდოდა სპეტოშორის გარმოზე დაგვრა და ყოველ გონიერო ძალიან ძალიან რთული და ერთნაირად ცადო. რა ვიცი, ხო, რას ვკარგავთ. ყველაზე მნიშვნელოვანი ამ რეპორტაჟში ჩემთვის იყო ის, რომ ეს ადამიანი, რომელიც მართლა ფანტასტიკურ საქმეს აკეთებს, თავის შვილიშვილს უზიარებს აი ამ ცოდნას და არ დაიკარგება ეს. კი ბატონო.